ადამიანების 95% დაკლებულ წონას უკან იმატებს. უმეტესობას ჰგონია, რომ საკმარისი ნებისყოფა არ აქვს წონის დასაკლებად, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ნებისყოფა არაფერ შუაშია. თუ შეუძლებელ კვების რეჟიმს დაუწესებ შენს თავს, ყველაზე ძლიერი ადამიანიც რომ იყო, რაღაც დროის შემდეგ მაინც დანებდება. ამ ვიდეოში გასწავლი 4 ხრიკს, რომელიც დაგეხმარება წონის კლების გამარტივებაში. რათა შენც არ გახდე ამ საშინელი სტატისტიკის ნაწილი. წონის კონტროლი ამხელა პრობლემა რომაა, საერთოდ არაა გასაკვირი. დღევანდელ საზოგადოებაში ყველანაირი პირობაა შექმნილი იმისთვის, რომ ადამიანების უმეტესობას ჭარბი წონა აწუხებდეს. ადამიანის ისტორიის არც ერთ ნაწილში არ ყოფილა საჭმელი ასეთი გემრიელი, ამ რაოდენობით და ასე მარტივად ხელმისაწვდომი. ადამიანის ევოლუციის უდიდესი ნაწილი იყო შიმშილი, შემდეგ რამოდენიმე დღე ბევრის ერთდროულად ჭამა და კიდევ შიმშილი სანამ რამეს მოინადირებდა. პირველ ყოფილ ადამიანს არც კი დაესიზმრებოდა ჩვენ დღევანდელი ცხოვრება. ჯერ შეგვიძლია სახლიდან გაუსვლელად ღილაკებზე თითის დაჭერით ნებისმიერი საჭმელი კართან მოვატანოთ. ქუჩაში რომ გახვალ, ყოველ მეორე ნაბიჯზე საცხობია. მარკეტების უმეტესობაში პროდუქტების დიდი ნაწილი ულტრაგადამუშავებულია და ერთ ულპანში დაუჯერებლად ბევრი კალორია შედის. ერთ სიტყვით, ჩვენი ორგანიზმი განვითარდა საჭმლის უკმარისობაში და დაპროგრამებულია, რომ როცა საჭმელი გაქვს, უნდა ჭამო რაც შეიძლება მეტი. იმიტომ რომ შემდეგი დღეების და კვირებისთვის, სანამ რამეს მოინადირებ, ცხიმის მარაგი გქონდეს და შიმშილით არ მოკვდე. ასეთ ორგანიზმს დღევანდელ გარემოში რომ ჩასვავ, რა თქმა უნდა, წონის პრობლემები ექნება. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, თუ წონის დაკლება გინდა, უნდა გქონდეს გეგმა და სტრატეგია, რომ უსასრულო ცდუნება არ დაგძლიოს. პირველი ხრიკი, რომელიც დაგეხმარება წონის დაკლებაში, არის უმეტესად მთლიანი და ნაკლებად გადამუშავებული საკვების მიღება. ალბათ გაიგიათ, რომ გადამუშავებული საკვები მავნებელია ჯანმრთელობისთვის, მაგრამ ხშირად არ ამბობენ რა არის გადამუშავებული საკვები და რატომაა ცუდი. ამიტომ მოდი ავხსნათ რა არის, მართლა ცუდია თუ არა და შეიძლება თუ არა ასეთ საკვების მიღება განსაკუთრებით წონის კრების დროს. საჭმლის გადამუშავებაში იგულისხმება თუ რამდენადაა შეცვლილი პროდუქტი მისი საწყისი ბუნებრივი ფორმიდან. მაგალითად, მარცვლეულის დაფქვა, რძის პასტერიზება, თხილის ნაჭუჭის მოცილება, ან სხვადასხვა ინგრედიენტების შერევა პურის გამოსაცხობად ან ნამცხრობის გასაკეთებლად. ანუ თითქმის ყველაფერი, რასაც დღეს ვჭამთ, გადამუშავებულია. საკითხავი ის არის, რამდენად. საკვების გადამუშავების რამდენიმე დონე არსებობს. შეიძლება იყოს ნაკლებად გადამუშავებული, ძალიან გადამუშავებული, ულტრაგადამუშავებულს რასაც ეძახიან და სადღაც შუაში. მაგალითისთვის, ქათმის მკერდი ნაკლებად გადამუშავებული ცილის წყაროა. პროტეინის ფხვნილი ძალიან გადამუშავებული და სახლში მომზადებული სოსისი სადღაც შუაშია. მაგალითად, ნახშირწყლებიდან შაქრიანი ლიმონათები უფრო გადამუშავებულია ვიდრე შვრიის ფანტელი და ვაშლი ბუნებრივი ფორმით საერთოდ არაა გადამუშავებული. ცხიმებიდან ზეთები და ომეგა-3 დანამატები უფრო გადამუშავებულია ვიდრე ავოკადო ან თხილეული. ხშირად ამბობენ, რომ გადამუშავებული საკვები მავნებელია ჯანმრთელობისთვის, მაგრამ როცა ნუტრიციოლოგიას ეხება საქმე, ასეთი შავ-თეთრი საკითხები ძალიან იშვიათად გვხვდება. მეტად გადამუშავებული საკვების გამოყენებაც ზოგ კონტექსტში შეიძლება დადებითი იყოს. გადამუშავებამ შეიძლება უსაფრთხო გახადოს საკვები, მაგალითად რძის პასტერიზების შემთხვევაში, როცა რძეს აცხელებენ ბაქტერიების მოსაკლავად. მცენარეული ცილების გადამუშავება ადვილებს მათ მონელებას და ათვისებას. შაქრიანი სასმელების მიღება შეიძლება კარგი იდეა იყოს ვარჯიშისას ან სპორტული შეჯიბრების დროს, როცა სწრაფად გჭირდება ბევრი ენერგია. მთავარი მიზეზი, რატომაც არ ღირს უმეტესად გადამუშავებული საკვების მიღება, არის ის, რომ მათ ნაკლები უჯრედისი და ნუტრიენტები აქვს. მეორე მიზეზი მათი მაღალკალორიულობა და სიგემრიელია. ანუ ზედმეტი კალორიების მიღება ძალიან მარტივია. არა ის, რომ გადამუშავება თავისთავად ცუდია ჯანმრთელობისთვის. კი შეიძლება თეორიულად ულტრაგადამუშავებული საკვებითაც წონის დაკლება, მაგრამ ძალიან ყურადღებით უნდა დაითვალო ყველაფერი, რომ შემთხვევით ზედმეტი კალორია არ მიიღო. ეს უფრო არარეალისტურია, იმიტომ რომ სინამდვილეში არავინ არ ჭამთ რამოდენიმე ჩიფსს ან ერთ ნატეხ შოკოლადს. სინამდვილეში ყველანი ვიწყებთ ერთი ჩიფსით და ნელ-ნელა გადავდივართ მუჭებით ჭამაზე. ეს იციან კომპანიებმა და ასეც არეკლამებენ. ამიტომ წონის კლებისას უმეტესად ნაკლებად გადამუშავებული საკვების მიღება უჯობესია. მეორე წონის კლების გასამარტივებელი ხრიკი არის შიმშილის სტრატეგიული მართვა. ერთი ან ორი კვირით ნებისმიერი დიეტის გაკეთებაა შესაძლებელი. რაც არ უნდა რთული იყოს, მოკლე დროით ნებისყოფა ყოფნის ხოლმე. მაგრამ დრო რომ გადის და შიმშილის გრძნობა ნელ-ნელა იმატებს, ჩვენი დიეტას გვავიწოდება. ეს სრულიად ბუნებრივიცაა. შიმშილი იმდენად ღრმად გამჯდარი და პრიმიტიული გრძნობაა, რომ ხანგრძლივი დროის განმავლობაში მხოლოდ ნებისყოფით ძალიან რთულია შეეწინააღმდეგო. წონის კლება დიდ დროს მოითხოვს, ამიტომ შიმშილის გრძნობა და საჭმლის მოთხოვნილება როგორღაც თუ არ გააკონტროლე, მთელი პროცესი უაზროდ რთული იქნება და დიდი ალბათობით ფინიშამდე ვერც მიაღწევ. სწორედ აქ შემოდის დანაყრების ინდექსი და მაღალი მოცულობის საჭმელი. ჭამის შემდეგ ფიზიკურად გრძნობ, რომ სავსე მუცელი გაქვს,
და ფსიქოლოგიურადაც გაქვს დაკმაყოფილების შეგრძნება. ასევე შეიძლება ერთ-ერთ გრძნობდე ან არც ერთსაც. თუ გიგრძნია დიდი ულუფის შემდეგ, რომ ფიზიკურად სავსე ხარ, მაგრამ დესერტი მაინც გინდა, ეს არის სავსე მუცლის ქონა დაკმაყოფილების გარეშე. ფიზიკურ გრძნობას და ფსიქოლოგიურ კმაყოფილებას საკვების სხვადასხვა ასპექტი განაპირობებს. ფიზიკურ გრძნობას განაპირობებს საჭმის მოცულობა და კალორიულობა. სხვადასხვა საკვებს შეიძლება თანაბარ კალორიების რაოდენობაზე სხვადასხვა მოცულობა ჰქონდეს. ულტრაგადამუშავებულ საკვებში პატარა ულუფებში ძალიან ბევრი კალორიაა ჩატენილი. ცოცხალი ხილი და ბოსტნეული პირიქითაა, ძალიან დიდი მოცულობა აქვს და კალორიულობაც შედარებით ნაკლები. რომ შევადაროთ, ერთმანეთს 250 კილოკალორია ბროკოლი და 250 კილოკალორია შოკოლადი, ბროკოლის გაცილებით მეტი მოცულობა ექნება. და რა თქმა უნდა, ბროკოლის ჭამის შემდეგ უფრო დანაკლებული ვიქნები, ვიდრე ერთი ფილა შოკოლადის შემდეგ. ამიტომ დიეტის დროს ისეთი საკვები უნდა მოვძებნოთ, რომელიც მოცულობით მეტი იქნება და კალორიებით ნაკლები. ფსიქოლოგიურ კმაყოფილებას სწამავს დანაყრების ინდექსი. დანაყრების ინდექსი ძველ კვლევაზე არის დაფუძნებული და ადამიანებს შორის ინდივიდუალური განსხვავება რა თქმა უნდა იქნება, მაგრამ საწყისი რეკომენდაციებისთვის მაინც შეგვიძლია გამოვიყენოთ. დიეტის დროს, განსაკუთრებით ჯანსაღი საკვების მიღების შემდეგ, ბევრს აქვს დაუკმაყოფილებლობის შეგრძნება. როცა აღარ გშია, მაგრამ თითქოს რაღაც მაინც გაკლია. მაღალი დანაყრების ინდექსის მქონე საკვების მიღება დაგეხმარება ამ შეგრძნების შემცირებაში. რომ შევადაროთ ერთმანეთს 250 კილოკალორია ბროკოლი და 250 კილოკალორია მოხარშული კარტოფილი, მიუხედავად იმისა, რომ ბროკოლის ბევრად მეტი მოცულობა ექნება, მოხარშული კარტოფილის ჭამის შემდეგ ბევრად უფრო დანაყრებული იქნება. იმიტომ რომ მოხარშულ კარტოფილს აქვს ერთ-ერთი ყველაზე მაღალი დანაყრების ინდექსი. მაღალი დანაყრების ინდექსი აქვს ასევე პოპკორნს, შვრიის ფაფას, ვაშლს, პორტოხალს და მოხარშულ კვერცხს. დანაყრების ინდექსს და საჭმლის მოცულობას თანაბრად აქვს გავლენა ჩვენს შიმშილის და კმაყოფილების დონეზე. ამიტომ წონის კლების დროს ორივე უნდა გავითვალისწინოთ პროცესის გასამარტივებლად. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა არის საკვების მოსამზადებლად საკმარისი დროის არ ქონა. გასაგებია, რომ სახლში მომზადებული ჯანსაღი საკვები კარგია, მაგრამ თუ 9-დან 5-მდე მუშაობ და სახლში სხვა 1000 საქმე გაქვს, ან თან სტუდენტი ხარ და თან მუშაობ, ძალიან რთულია ზოგადად საჭმელზე ფიქრი, ჯანსაღ კვებას რომ თავი დავანებოთ. ამიტომ მესამე ხრიკი არის რამოდენიმე დღის საკვების ერთდროულად მომზადება. ძირითადად საჭმლის რთული მოსამზადებელი ნაწილი ცილები და ნახშირწყლებია. ხორცის, ბურღულეულის, კარტოფილის მომზადება შედარებით მეტ დროს მოითხოვს ვიდრე ბოსტნეული. ხილის დაჭრა და ცხიმის დამატება შემდეგ მარტივია. ამიტომ კვირაში 2 ან 3 დღე რომ აირჩიო და ამ დღეებზე მოამზადო 2 ან 3 ცილის ვარიანტი, მაგალითად ქათმის ხორცი, ძროხის ხორცი და თევზი და 2 ან 3 ნახშირწყლის ვარიანტი, მაგალითად კარტოფილი, ბრინჯი და ციციბურა, მაშინ შემდეგი დღეებისთვის საქმის დიდი ნაწილი მოშორებული გექნება და დროის უკმარისობა პრობლემა აღარ იქნება. ასევე კარგი იდეაა ბევრი ჯანსაღი პროდუქტის ერთდროულად ყიდვა. რაც უფრო გაიმარტივებს საქმეს, მით უფრო დიდი ალბათობაა იმის, რომ დიეტას არ დაარღვევ. აქამდე ვილაპარაკეთ სწორი კვების გასამარტივებელ მეთოდებზე. უმეტესად მთლიანი საკვების მიღება, მაღალი მოცულობის და დანაყრების ინდექსის მქონე საჭმელი. ამ ყველაფრის წინასწარ მომზადება დაგეხმარება წონის კლების გამარტივებაში. მაგრამ ეს საკმარისი არ არის. ალბათ დამეთანხმებით, რომ ამ ყველაფრის გათვალისწინებითაც სწორი გადაწყვეტილების მიღება ხანდახან მაინც რთულია. სახლში ხინკალი რომ გაქვს, რაც არ უნდა მომზადებული იყო და მაცივარი სავსე ჰქონდეს კონტეინერებში გამზადებული ჯანსაღი საკვებით, დიდი ალბათობით მაინც ხინკალს აირჩევ. ანუ თუ მაღალკალორიული და გემრიელი საჭმელი მარტივად ხელმისაწვდომია, იმის ალბათობა რომ დიეტას დაარღვევ მეტია. ამიტომ საჭიროა გარემოს გაკონტროლებაც. სახლიდან მოაშორეთ ჩიპსები, შაქრიანი ლიმონათები, ნამცხრები და ჩაანაცვლე ხილით, ჯანსაღი საჭმელით და უშაქრო სასმელებით. ტელეფონიდან წაშალე საჭმლის მიტანის აპლიკაციები და ბოლოს თუ მეგობრებთან ერთად გადაწყვეტ გარეთ ჭამას, ისეთი ადგილი აირჩია, სადაც ჯანსაღი საკვების არჩევანიც გექნება. რა თქმა უნდა, ასეთი დაბრკოლებები ხშირად არ იმუშავებს. ნებისმიერ მომენტში შეგიძლია აპლიკაცია ჩაიწერო ან უბრალოდ მაღაზიაში გახვიდე, მაგრამ სანამ აპლიკაციას იწერ, ან ფეხზე იცვა მაღაზიაში გასვლამდე, ცოტა დრო მაინც გექნება რომ დაფიქრდე. ღირს თუ არა დიეტის დარღვევა დროებით სიამოვნებისთვის. რომ შევაჯამოთ წონის კლების გასამარტივებლად, უმეტესად მიიღეთ ნაკლებად გადამუშავებული მთლიანი საკვები, რომელსაც ექნება მაღალი მოცულობა, მაღალი დანაყრების ინდექსი და ნაკლები კალორიები. არაჯანსაღი საკვების მიღების გასართულებლად წაშალე აპლიკაციები და სახლიდან მოაშორე მაღალკალორიული გემრიელი საჭმელი. საბოლოოდ გეტყვით, რომ ჯანსაღი კვება კარგია, მაგრამ მთელი ცხოვრება საათების ჭამაც არაა საჭირო. თუ ხანდახან ხინკალი არ შეჭამა, მაშინ რა აზრი აქვს ეგეთ ცხოვრებას?
ამიტომ თუ 80%-ს უმეტესად ჯანსაღსაკვებს მიიღებ და 20% რაც გინდა იმას, რა თქმა უნდა, რაოდენობის გათვალისწინებით, მაშინ წონასაც დაიკლებ და მთლად უფერული და მოსაწყენი დიეტაც არ გექნება. დღეისთვის სულ ეს არის. თუ დაგეხმარა ეს ვიდეო, დაალაიქე და გამოიწერე არხი, რომ არ გამოტოვო შემდეგი.